იცით დღევანდელ დღეს რამდენი ენერგიის დაზოგვა შეგიძლიათ? ან ის თუ იცით, რისთვისაა საჭირო ენერგიის დაზოგვა? ალბათ ყველას გაინტერესებთ თუ რა კავშირშია ეს ქმედებები გარემოსდაცვასთან. გინდ დაიჯერეთ, გინდ არა. იაფი და მარტივი ღონისძიებები თქვენ ნამდვილად შეგიძლიათ. შეამციროთ ენერგიის მოხმარება, გულადი დანახარჯები და რაც მთავარია, ვიცხოვროთ უფრო კომფორტულად. ასე რომ ვიყურეთ დღეს თქვენ ეკოვიზიაში ნახავთ. რა არის ენერგოდაზოგვა და რა კავშირშია ის გარემოსდაცვასთან? ჩვენთან სტუმრად სესილია ორესტისი. ნორვეგიაში თუ გაქვთ შემეცნებითი გარემოსდაცვითი გადაცემა? სამწუხაროდ არა. გაინტერესებთ რა ხდება აქ? მაშინ გვიყურეთ და გაიგეთ, როგორ დასრულდა დათუნეს ექსპერიმენტი. მოუსვენარი დათვის ბელები ხის ფუღუროში გაიჭედნენ. ამ ისტორიის დასასრულს ეკოამბებში ნახავთ. ჩვენს გადაცემაში არაერთხელ გვისაუბრია ენერგოეფექტურობის შესახებ, მაგრამ მე მინდა ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ ეს თემა და ავხსნათ თუ რას ნიშნავს ენერგოეფექტურობა და გავიგოთ რა მნიშვნელობა აქვს ენერგიის დაზოგვას. ენერგოეფექტურობა ნიშნავს ენერგიის სწორ და გონივრულ გამოყენებას. ენერგოეფექტურობა გულისხმობს ადამიანის ქცევას და ჩვენ უნდა მოიცეთ ისე, რომ დაზოგოთ ენერგია. რაც უნდა არ დაგავიწყდეს, რომ როდესაც ჩვენ ტექნიკას ვყიდულობთ, ის ენერგიას მოიხმარს. შესაბამისად, უნდა ვიყიდოთ ისეთი ტექნიკა, რომელიც ნაკლებ ენერგიას მოიხმარს. ასეა და ბავშვებო, კიდევ ერთი ქმედება არის სახლების დათმუნება, როგორც შიგნიდან, ისევე გარედან და საჭიროა, რომ ჩვენი კარფანჯარა ყოველთვის მოწესრიგებული იყოს, იმისთვის, რომ სითბო არ დაიკარგოს. ამიტომაც მნიშვნელოვანია ენერგიის ეკონომიურად გამოყენება, თორემ ბუნებრივი რესურსები ერთ დღეს ამოიწურება. ამიტომ ნახოთ ვიდეო. ნახოთ ვიდეო. თანამედროვე მსოფლიოში ენერგიის მოხმარება სწრაფი ტემპით იზრდება. მოსახლეობის ენერგეტიკული მოთხოვნილების დასაკმაყოფილებლად ძირითადად გამოიყენება არაგანახლებადი წიაღისეული საწვავი, ქვანახშირი, ნავთობი და ბუნებრივი აირი, რომელთა მარაგიც დედამიწაზე შეზღუდულია. თან ისინი დიდ ზიანს აყენებენ გარემოს. მსოფლიო უკვე დიდი ხანია ზრუნავს პლანეტის ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. სულ უფრო მეტად ცდილობს გამოიყენოს განახლებადი ენერგიის წყაროები. სწორედ ამიტომ ენერგოეფექტური ქალაქების რაოდენობა თანდათან იზრდება. ასეთ ქალაქებს შორის ისლანდიის დედაქალაქი რეიკიავიკი ლიდერობს, რომელიც ელექტროენერგიას გეოთერმული ენერგიისგან იღებს. 2020 წლისთვის კანადის ქალაქი ვანკუვერი ყველაზე ენერგოეფექტურ ქალაქად უნდა იქცეს მსოფლიოში. ამის მიღწევა ასეთ მოკლე დროში საკმაოდ რთულია, თუმცა არა შეუძლებელი. ვანკუვერში ელექტროენერგიის 90% ჰიდროელექტროსადგურებიდან მიიღება, ხოლო დარჩენილი 10%-ის გამომუშავება მზის და ქარის ენერგიის საშუალებით ხდება. დანიის დედაქალაქი კოპენჰაგენი კი იმით გამოირჩევა, რომ აქ გადაადგილების ერთ-ერთი ძირითადი საშუალება ველოსიპედია. ყოველი მესამე კოპენჰაგენელი სამსახურში ან სასწავლებელში სწორედ ველოსიპედით დადის. ამ გზით ისინი ამცირებენ ჰაერში სათბურის აირების გამოყოფას და ამავე დროს ზოგავენ საწვავს. კოპენჰაგენში ასევე ბევრია ეგრეთ წოდებული მწვანე სახურავები. ცივ კლიმატურ პირობებში ასეთი სახურავი საკმაოდ ფასეულია, რადგან ის კარგად ინარჩუნებს სითბოს და ამცირებს ენერგიის მოხმარებას. ოსლოში გათბობის სისტემების 80% ბიომეთანით თბება, რომელიც ნარჩენების გადამუშავებით მიიღება. როგორც ხედავთ, ენერგოეფექტურობის მიღწევა სხვადასხვა გზით შეიძლება, თუმცა მათ შორის მთავარია არსებული ენერგიების ეკონომიური მოხმარება, რაც თავისთავად გარემოზე ზრუნვას ნიშნავს. მოდი ახლა დავუბრუნდეთ ჩვენ თემას და მაინტერესებს ბავშვებო, თქვენ რა იცით ენერგოეფექტურობის შესახებ და რამდენად ცდილობთ, რომ ეკონომიურად მოიხმაროთ ელექტროენერგია? ადრე საერთოდ არ ვფიქრობდი მსგავს თემებზე, ენერგოდაზოგვაზე განსაკუთრებით, მაგრამ რადგან მოვისმინე ინფორმაცია, მივხვდი, რომ ენერგიის დაზოგვა ძალიან მნიშვნელოვანია. ადრე ისე იყო, რომ სინათლეს ტოვებდნენ ოთახებში, იყო თუ არა საჭიროება ამის. დღეს სიტუაცია შეიცვალა. შედარებით. დღეს სიტუაცია შედარებით შეიცვალა, მაგრამ არა იმიტომ, რომ მათ ენერგიის დაზოგვა სურთ, არამედ გადასახადი მოდიოდა სინათლის ძალიან დიდი. ხო, ნუ რა ჯიბეზე აისახება იმის. ენერგიის დაზოგვა საერთოდ იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მისი მარაგი ამოწურვადია. გარდა ამისა, მიზრდება გარემო. საერთოდ კარგი იქნება თუ ადამიანები უფრო ხშირად გამოიყენებთ განახლებადი ენერგიის წყაროებს, თუმცა ტრადიციული ენერგიის წყაროების ჩანაცვლება განახლებადით რთული იქნება. თუმცა ჩვენ ხო ვიყენებთ განახლებადი ენერგიის წყაროს, როგორიცაა თქვათ წყალი. ხო ვიყენებთ.
მადლობა ღმერთს, ჩვენი ქვეყანა მდიდარია წყლით და ცოტა სხვა ქვეყნებს უჭირს ამ მხრივ. სხვათა შორის გიორგი, მე ვნახე თქვენი გადაცემა სახლის დათბუნებაზე, შემდეგ მე და ჩემი მეგობრები ავედით აგარაკზე და ზუსტად ამ მეთოდით დავათბუნეთ სახლი. თუ ჩვენ ამ თემას უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევთ, მივხვდებით, რომ ენერგიის დაზოგვა პირდაპირ კავშირშია გარემოს დაცვასთან და როცა ამას მივხვდებით, ყველაფერი კარგად იქნება. შორნა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენს მაყურებელს აუხსნათ თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ადამიანის ყოველგვარ ქმედებებს გარემოსთან. დაიმახსოვრეთ, რომ თუ ჩვენ ნაკლებ ენერგიას გამოვიყენებთ, ამით ნაკლებად დავაბინძურებთ გარემოს. მოდი ახლა ნახოთ გრაფიკული გამოსახულება, სადაც ნაჩვენები იქნება წესები და მე იმედი მაქვს, რომ ამ წესებს ცხოვრების წესად ვაქცევთ. ნახოთ გრაფიკული გამოსახულება. ვარვარა ნათურები შეცვალეთ ენერგოეფექტური ნათურებით. ამით თქვენ დაზოგავთ ელექტროენერგიას. სახლიდან გასვლისას ყველგან ჩააქრეთ შუქი. ტელევიზორი და სხვა ელექტროტექნიკა დისტანციიდან გამორთვის შემთხვევაში ხარჯავს ენერგიას, ამიტომ ისინი უნდა გამორთოთ დენის წყაროდან. ელექტროტექნიკის შეძენისას დააკვირდით ეტიკეტს, რომელიც მის ენერგოეფექტურობას აღნიშნავს. აირჩიეთ ყველაზე ენერგოეფექტური ტექნიკა. გაუთოებისას რაც შეიძლება მეტი ტანსაცმელი და თეთრეული გააუთოეთ, რადგან უთო ყველაზე მეტ ელექტროენერგიას გაცხელების დროს მოიხმარს. ოთახის განიავებისას არ დატოვოთ სარკმელი დიდი ხნით ღია. ამ დროს უმჯობესია თუ ფანჯარას რამდენიმე წუთით მთლიანად გააღებთ. არ დაფაროთ გამათმობელი ფარდებით ან ავეჯით. დაგეგმეთ თქვენი საქმიანობა ისე, რომ შეძლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა. მეტად იმოძრავეთ ფეხით ან ველოსიპედით. შეაკეთეთ და გამოიყენეთ ძველი ნივთები ახლის შეძენის ნაცვლად, რადგან მეორადი გამოყენების დროს უფრო ნაკლები ენერგია იხარჯება, ვიდრე ნივთის თავიდან წარმოებაზე. მართლაც ვაქციოთ ეს ყველაფერი ჩვენი ცხოვრების წესად, აი ამით ჩვენ ძალიან დავეხმარებით გარემოს, რადგან დედამიწაზე არსებული ენერგორესურსების არაეკონომიურად მოხმარება, ვთქვათ, როგორც არის ნავთობი, ქვანახშირი ან გაზი, გარემოს ძალიან აბინძურებს. გიო, მაგიტომაც ეძებენ მეცნიერები გამოსავალს. დედამიწაზე არსებული ის ენერგორესურსები, რომლებიც ახლა შენ ჩამოთვალე, გარდა იმისა, რომ აბინძურებენ გარემოს, ისინი ასევე ამოწურვადია და რა უნდა ვქნათ? ამიტომ უნდა გამოვიყენოთ ათნა ენერგიის განახლებადი წყაროები, როგორც არის მაგალითად მზის ენერგია. ისე ბავშვებო, თქვენ რა იცით მზის ენერგიის შესახებ? მზის ენერგიის გამოყენება ადვილად არის შესაძლებელი საქართველოში, რადგან ჩვენი ქვეყანა მზიანია და თუ არაფერი წყლის გასაცხელებლად მაინც გამოვიყენებთ ამ ენერგიას და ამიტომ შეგვიძლია და გვაქვს საშუალება და უნდა გამოვიყენოთ. რა თქმა უნდა, მე ვიცნობ რამოდენიმე ოჯახს, სხვათა შორის, ვისაც აქვს ესეთი მზის გამოსხელებელი, ჩვენ სიუჟეტიც გავაკეთეთ იქ. თან სუფთა ენერგიაა და არაბინძურებს გარემოს. კი, ნამდვილად. და სანამ ზე იარსებებს, მანამდე განახლებად ენერგიის წყაროებს ამოწურვის საშუშროება არ ემუქრება. მოდი ახლა ცოტა განვიჭირთოთ და ნახოთ ეკოამბები. 2014 წლის 11 ნოემბერს ენერგოდაზოგვის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად საქართველოში პროექტის სფეარს ქსელში ჩართულმა სკოლებმა სხვადასხვა ღონისძიება ჩაატარეს. 51 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა მოამზადეს პოსტერები ენერგოდაზოგვისა და ენერგოეფექტურობის შესახებ. მათ ასევე წარმოადგინეს პრეზენტაციები სხვადასხვა თემაზე. თბილისის კლასიკურ გიმნაზიაში ენერგოდაზოგვის დღე მასშტაბურად აღინიშნა. გაიმართა ნახატების გამოფენა კონკურსი ენერგოეფექტურობის შესახებ. ღონისძიებაზე მოეწყო ვიქტორინა და კონკურსი გამომგონებელი ბავშვებისთვის. შეხვედრებს არასამთავრობო ორგანიზაციის ეკოვიჟენისა და გარემოსდაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც კონკურსების გამარჯვებულები გამოავლინეს. ენერგოდაზოგვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით თელავის ნომერ 1 საჯარო სკოლის ეკოკლუბმა კონფერენცია გამართა. მოსწავლეებმა სიტუაციური თამაშები მოაწყვეს და ენერგიის დაზოგვის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ლატვიელმა ველონბოლელებმა საინტერესო ექსპერიმენტი ჩაატარეს. მათ ველოსიპედებზე ავტომობილის სომის რკინის კონსტრუქციები დაამაგრეს და ქუჩაში ესე გამოვიდნენ. ველომრბოლელებმა ამ გზით ხალხს უჩვენეს თუ რა დიდ ადგილს იკავებს მანქანები ველოსიპედებთან შედარებით. იდეის ავტორები ამბობენ, რომ თუ კი ხალხი მეტად იმოძრავებს ველოსიპედით, გზებზე აღარ იქნება უსასრულო საცობები, თუმცა მისი უპირატესობა მხოლოდ ეს არ არის. ველოსიპედი სუფთა ტრანსპორტია, არ აზიანებს გარემოს და ადამიანის ჯანმრთელობისთვისაც ძალიან კარგია. მოუსვენარი დათვის ბელები ხის ფუღუროში გაიჭედნენ, გამოსვლას ვეღარ ახერხებდნენ და შველას განწირული ხმით ითხოვდნენ. სწორედ ამ დროს იპოვა მტაცებლები ტყის მახლობლად მცხოვრებმა ქალმა. მან ბელების დახმარება თავად ვერ შეძლო და სამაშველო ჯგუფი გამოიძახა.
მაშველები რამდენიმე საათი ცდილობდნენ მათ გათავისუფლებას, თუმცა ფუღურო იმდენად პატარა აღმოჩნდა, რომ მისი გაფართოება გახდა საჭირო. საბოლოოდ მაშველებმა ცხოველები გადაარჩინეს და ვეტერინალური შემოწმების შემდეგ ტყეში დააბრუნეს. ჩვენს მაყურებელს მინდა გავასწრო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ქალბატონი სესილი ორესტისი, რომელიც გახლავთ საერთაშორისო სასკოლო პროექტს პარეს მენეჯერი. დიდი მადლობა ქალბატონო სესილია სტუდიაში მობრძანებისთვის და მადლობა იმისთვის, რომ თქვენი ორგანიზაცია ნორვეგიის ბუნების დაცვის საზოგადოება ესე აქტიურად ეხმარება ჩვენს მოსწავლეებს სკოლებში განახორციელონ ძალიან საინტერესო და რაც მთავარია მართლაც საჭირო ღონისძიებები, რომლებიც უკავშირდება ენერგიის დაზოგვას და ენერგოეფექტურობას. ქალბატონი სესილია, პირველ კითხვას დაგისვათ მე ვიცი რომ თქვენი ორგანიზაცია ნორვეგიის ბუნების დაცვის საზოგადოება, იგივე დედამიწის მეგობრები, არის ერთ-ერთი ყველაზე უძველესი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი გარემოსდაცვითი ორგანიზაცია და ნორვეგიაში, რა თქმა უნდა. თუ შეიძლება მოკლედ აგვიხსენით აი ამ ორგანიზაციის შესახებ. So my organization is called the Norwegian Society of Nature Preservation, and actually this year we have a big anniversary, 100 years. So it's the biggest environmental organization in Norway. We have about 20,000 members all over the country, and it's also a very democratic organization. It means that we have very many chapters all over the country, and they participate in all decision making. And we also cannot represent any interest. We are non-political, and we are a non-profit organization, so we cannot represent any businesses or any political sides. ნორვეგიაში თუ გაქვთ შემეცნებითი გარემოსდაცვითი გადაცემა? No, unfortunately we don't. So we really would like to do something like what you do here, but you know, that depends on you know, maybe we'll have to use your experience. Yeah. ჩვენ ვიცით, რომ ენერგიის დაზოგვა მნიშვნელოვანია გარემოსთვის, აქედან გამომდინარე, თითოეულმა ჩვენგანმა უნდა ვიცხოვროთ ისე, რომ გონივრულად მოვიხმაროთ ენერგორესურსები. მე და ნინი ახლა ვიმყოფებით წმინდა ექვთიმე და წმინდა გიორგი მთაწმინდელების სახელობის სკოლაში, რომელიც უკვე რამოდენიმე წელიწადია ჩართულია საერთაშორისო სასკოლო პროექტს ფეარში და მუშაობს ენერგოდაზოგვის მიმართულებით. მოკლედ, დღეს გვიმასპინძლებენ დათუნა და მისი მეგობრები და გავიგოთ, რა მდგომარეობაა და როგორ მუშაობენ ამ მიმართულებით. შეიძლება? აი როგორ დაგფინდი დათუნა მოვედით მეც და ნილიც. როგორ ხარ ბავშვები? გამოცანი შენი მეგობრები, ნო? აბა გავუსვით, ეს არის გიორგი, დეა, ლიზი, ნაზი და ქრისტინე. ძალიან კარგი, ეს გოგონა, ეს ნინი. ეს ნინი. მეზობლი. ძალიან კარგი. მოდი პირველი შეგეკითხებით, რაც ყველაზე მეტად მაინტერესებს, თუ უყურებთ ეკოვიზიას. დათუნას ხათრით თუ ისე გაინტერესებთ? არა, გაინტერესებს. ხო და თქვენ სკოლაზე კი მე მსმენია პირველ რიგში დათუნასგან, რომ აქტიური ბავშვები ხართ და განსაკუთრებულად აქტიურად მუშაობთ ენერგოდაზოგვის მიმართულებით, ხო? აი მოდი მოგვიყევით, რა პროექტები გაქვთ, რა საქმიანობთ, უშუალოდ თითოეულ თქვენგანს რა როლი აქვს ამ კუთხით და ამ ყველაფერზე რომ ვისაუბროთ. აი დეა, ხო? ხო, სწორად მას. შენგან დავიწყოთ. დიახ, ჩვენს სახურავზე დამონტაჟებულია მზის წყლის გამაცხელებელი, რომელიც დამონტაჟებაც მოხდა საერთაშორისო სასკოლო პროექტის სფეარის ფარგლებში. და დანადგარი საშუალებით მიღებულ ხელწყალს სად და როგორ ვიყენებ, თუ გაინტერესებთ განახილეთ. დიდი სიამოვნებით. ზემოთ მზისგან გაცხელებულ წყალს მოიხმარენ სამზარეულოში როგორც ჭურჭლის გასარეცხად, ასევე საჭმლის მოსამზადებლად. რის შედეგადაც იზოგება ბუნებრივი აირი, ფული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ნაკლები ზიანი ადგება გარემოს. ეს ძალიან კარგი საჩვენებელი მაგალითია იმისა, თუ როგორ გამოვიყენოთ მზის ენერგია ყოველდღიურობაში. ახლა კი უშუალოდ განახებთ, როგორ მიეწოდება ცხელი წყალი სამზარეულოს. და აი, ჩვენი სამზარეულოც ბრძანდით. როგორ გემრიელის და სწორედ ამ მოწყობილობის საშუალებით სახურავიდან მზის მიერ გაცხელებული ცხელი წყალი მიეწოდება სამზარეულოს.
დიდი მადლობა დეა, ესეთი საინტერესო და მოკლე ექსკურსისთვის და ძალიან კარგია, რომ თუ ჩვენ გამოვიყენებთ განახლებადი ენერგიების წყაროებს. ეს იქნება მზის, ამ შემთხვევაში ჩვენ სკოლაში, თუ სხვადასხვა ეს ქარის და წყლის. როგორც წესი, ბავშვობა სკოლაში ძალიან ბევრი ნარჩენი გეუბნება და როგორ აგვარებთ ამ პრობლემას? აი მაგალითად, სად მიგაქვთ ამ შემთხვევაში საკვების ნარჩენი? ჩვენ სკოლაში გვაქვს საკომპოსტო ყუთი, რომელშიც გროვდება ორგანული ნარჩენი. ხილი, ბოსტნეული, ფოთლები, ტოტები და ბევრი სხვა რამე. და ეხლა ვინაიდან შემოდგომაზე სავსეა ჩვენი ყუთი ფოთლებით და ამ ორგანული ნარჩენების სხვა ნარჩენთა შედარება არის ძალიან ცუდი. ამიტომ ჩვენ ვამზადებთ კომპოსტს ნარჩენებისგან, რომელსაც შემდგომში ვიყენებთ მიწის გასანოყიერებლად. მშვენიერია ორგანული ნარჩენების პრობლემას მოგვარებული ყოფილა, რადგან ზოგადად ჩვენ ვიცით, რომ კომპოსტის დამზადებით ნარჩენები მცირდება, რაც გარემოსთვის ძალიან კარგია. ინი ნარჩენზე გამახსენდა. ბავშვებო, მაინტერესებს ქაღალდის ნარჩენს, ანუ მაკულატურას, რაც უშვებით გაქვთ შესაბამისი ურნები. იგივე ეზოში გასწვანე ყუთი, სადაც აგროვებთ მაკულატურას, რადგან ჩვენ ვიცით, რომ ყოველი 1 ტონა მაკულატურის გადამუშავებით მოჭრას გადაურჩება 20 ხე. გარდა მაგისა, დათუნა, რაც ყველაზე მთავარია, იზოგება ენერგია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ხისგან ქაღალდის დამზადებას გაცილებით მეტი ენერგია სჭირდება, ვიდრე მეორადი ქაღალდის გადამუშავებას. სხვადასხვა დათუნა, ეხლა რომ შემოვედი კლასში, პირველ თვალში რაც მომხდა, ეს არის ეკონატურა და რა მაინტერესებს, იცით რომ მარტო ამ კლასშია ეს ეკონატურები თუ მთელ სკოლაში? მთელ სკოლაში. სკოლაში? ორივე სკოლაში. როდის გადაწყვეტეთ ამ ნატურების გამოწვევა? ჩვენ საერთაშორისო პროექტის ფეარის ფარგლებში ჩვენმა სკოლამ გამოცვალა ძველი ნატურები, ვარვარა ნატურები და დაამონტაჟეს ეკონატურები. და ამითი სკოლა 30-35% ელექტროენერგიას ზოგავს. მაგრამ გიო, საქმე ისაა, რომ აი ეს ნატურაც კი შეიძლება იქცეს საშიშ საყოფაცხოვრებო ნარჩენად. მაგრამ საინტერესო რა არის, იცით რომ აი ამ ნატურის შემქმნელება, ეს ხო ეკონატურა და რატომ ახლა? ესე იგი, ამის შემქმნელება მოიგდეს ესეთი რაღაც, რომ აი ეს ნატურა იშლება სამ ნაწილად. პირველი, აი ეს შუშის ზედაპირი, რომელიც უშუალოდ ანათებს. მეორე არის აი ეს ნაწილი, რომელიც ერთგვარ დამაკავშირებელ გოლს ასრულებს აი ამასა და ამას შორის და აი ეს. შეხედეთ? გადაიწვა თქვათ ეს შუშის ზედაპირი. ესენი არ გადავყაროთ, შევიძინოთ ეს შუშის ზედაპირი და უკვე ნატურა იქნება მწყობრში. თუ ესეც გადაიწვა და ესეც თქვათ, ავდგები და აი ამ ორს ვიყიდით. ასე რომ აი ესეთი გონივრული ხერხი მოიგონეს. გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღის შოქი მაქსიმალურად გამოვიყენოთ. და ყოველს ვურჩევ, რომ გაკვეთილების დღის შოქზე მოვამზადოთ. ამით ელექტროენერგია დაიზოგება. აბა რა. ენერგიის დაზოგვაზე გამახსენდა. იცით, ჩვენ მუდმივად ვამოწმებთ შემთხვევით, სადმე ნაცვლად ხომ არ დარჩა ჩართული და ელექტროენერგია ტყუილუბრალოდ ხომ არ იხარჯება. ამას როგორც ძილით, ასევე სწორიდან წასვლისასაც ვაკეთებ. ლიზი, ჩვენ არა მარტო შოქს, არამედ წყალსაც ვამოწმებთ. ნახოთ, სადმე ონკანი ხომ არ არის მოშვებული. ამით ჩვენ წყალსაც ვიღებთ და ელექტროენერგიასაც. და აქვე გეტყვით ბავშვებო იმას, რომ 2014 წლის 11 ნოემბერი ენერგოდაზოგვის საერთაშორისო დღე ენერგოეფექტურ განათებას მიეძღვნა. ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი მოწყობილობა, რომელსაც ბუქსმეტრი ქვია, ყოველ დღე დავდივარ კლასებში და ვამოწმებ განათების ხარისხს. თუ გინდა ჩავდეთ და ჩავატაროთ ექსპერიმენტი. სხვაჯერს მე და ნიკოლასაც უნდა ჩავატაროთ ერთი ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი და სანამ თქვენ ქვემოთ ჩაყოთ ამასობაში მე მას მოვძებნი. გამარჯობა. შეიძლება? როგორ ხარ, გოშო? მეც კარგად. მე მგონი მიცანით რაღაც ისე მომესალმე. ლადუც ხო არა? საიდანღაც მეცნობი. ეკოვიზიას უყურე? კი, უყურებ. იგი ეკოვიზიიდან გეცნობ. შემოგეჭერით, მოდის გიხდით, მაგრამ აი დათუნო რატარა ექსპერიმენტ ჩაგვიტარებს. საინტერესოა ჩვენთვის დათუნა რა ექსპერიმენტი ჩატარება საფირე. აი ესა მოწყობილობა ბუქსმეტრი, რომელიც ზოგადად როგორი ხარისხის მზე არის, წამოდება იქნა დავიწყოთ. აი მოდი ეს წერტილი ვნახოთ. ამიშვი? აჰა. როგორ მუშაობს ახლა ეს? აქ აი გადავიყვან ათეულ სისტემაში და განახეს რომ აქ არის 450, ანუ ეს კარგი განათება. ნორმაა ეს ერთგვარი, ხო? ნორმა რამდენია? 400 თუ 350? 350 არა, აი 350-ზე ნაკლები ცუდი არის. რადგან ეხლა აქ 400 დაახლოებით 460 ლუქსიას ნიშნავს იმას, რომ აი ხედველობა იქნება ძალიან კარგი, ხო? კარგად დავინახავთ. სამოხო გადავიდეთ იქით კუთხეში, ხო? აი აქედან გადი. აბა. ისეთ ხო არ უჩივი ხედველობას მოჩვენა. ფიქრობ რომ ნორმალური სინათლე, ხო? აბა ნახოთ. აი ბოლო კუთხეში ვნახოთ. აი აქ ნახოთ.
აი დავდგარ ისე ვიქოლობ აი ხარი 350 დაახლოებით. ეს ნიშნავს იმას, რომ ცოტა ნაკლებია, ხო? ხილვადობა აქ. მაგრამ თუ ცოტა იქ გამოვწევთ და არ მოვიფარებით, აქ 400-ს მივიდა, 420. ესე იგი იმათგან სადაც ბავშვს იგმოდებს, ხილვადობა არის ძალიან კარგი. ანუ გამოიწვია კარგი ის გაკლასო ოთახია და სინამდვილე კარგად შემოდის. მივანდრომა. ბავშვებო, ჩვენ ვიჩერდ უკვე ყოველ შაბათს, წუთზე და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამეს დაიგებთ ჩვენი გადაცემის ყურებისთვის. აბა კარგი. ერთი წამ. სა. ჩვენ ჩავატარეთ. აი, ჩვენ წავედით. შეიძლება ჩვენ ჩავატაროთ ერთი ექსპერიმენტი. შემოგვიყვება. ჩვენ რა გავხსოვოთ ჰაერის ხარისხი. ეს ხელსაწყო ზომავს სულ 3 კომპონენტს. ზომავს ჰაერის ტემპერატურას, ნახშირორჟანგის რაოდენობას და ტენიანობას. ტენიანობა არ უნდა აღემატებოდეს 70%-ს და არ უნდა იყოს ნაკლები 30%-ზე. ასევე ჰაერის გრადუსი არ უნდა იყოს 20 გრადუსზე ნაკლები და არ უნდა იყოს მეტი 25 გრადუსზე. ასევე ნახშირორჟანგის რაოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 1000-ს. მაგრამ მოდი ახლა გავზომოთ ამ ხელსაწყოთი რამდენია ნახშირორჟანგის რაოდენობა ჰაერში. 2500 გვიჩვენებს ახლა და ნორმაა 1000 და ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ, აბა? ხო, აუცილებლად ყოველ შესვენებაზე 2-3 წუთით უნდა გავანიაოთ ოთახი. ზამთარში ამას აქვს თავისი წესი. უნდა გამოვაღოთ ყველა ფანჯარა, მაგრამ ცოტა ხნით. ეს უმჯობესია, ვიდრე გამოვაღოთ ერთი ფანჯარა მცირედით და შემდეგ უკვე მთელი ენერგია, რომელიც დასჭირდა ოთახის გათბობას გარეთ გაედინება. და აი განიევების შემდეგ ოთახში უკვე ნახშირორჟანგის რაოდენობა ნორმაში ჩადგა. ნიკოლოზ, მე საჩუქარი მომზადე ბავშვებს, ეს არის წიგნები გარემოსდაცვის შესახებ, რომლებიც დარწმუნებული ვარ ძალიან მოგეწონებათ. გაინაწილეთ. მე დაწოდე. არაფრის. აი, მიაწოდე ბავშვებს. დიდი მადლობა ბავშვებო მასპინძლობისთვის, მიხარიანი თქვენ ესეთი ჩართულები ხართ და მე ვფიქრობ, რომ სხვა სკოლებიც აქტიურად ზრუნავენ გარემოზე და ახორციელებენ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს. მე მინდა მოგიწოდოთ ყველას ჩაერთოთ საერთაშორისო სასკოლო პროექტს PR-ში, რომელიც სწორედ ენერგიის და ბუნებრივი რესურსების დაცვას ემსახურება. და კიდევ ერთი რამ, რაც ყველაზე მთავარია, თითოეულმა ჩვენგანმა ვიზრუნოთ გარემოზე, შევამციროთ ენერგიის მოხმარება, დავზოგოთ აქედან გამომდინარე ფული და ვიზრუნოთ ჩვენს პლანეტაზე. და მოგიწოდოთ სხვა სკოლებისაც, რომ გამოგვეხმაუროთ, გახდეთ უფრო აქტიურები გარემოსდაცვის საკითხებში, ჩვენ გესტუმრებით აუცილებლად და თქვენს საქმიანობასაც გავაშუქებთ. როგორც ვიცით, ჩვენი დღევანდელი გადაცემა უკავშირდება 11 ნოემბერს ენერგოდაზოგვის საერთაშორისო დღეს. საქართველოში უკვე მეოთხე წელია, რაც ამ დღეს აღნიშნავთ. თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, როდის დაარსდა ეს დღე და ვისი იდეით და რატომ? So the International Day of Energy Saving has been established by the network of all the SPADA countries. And it started in 2008, and now it's being conducted in all the countries, almost in former Soviet Union, 11 countries, and also some countries in Europe. There's a lot of activities going on. I mean, I don't have the exact numbers, but right now we think that in the SPADA countries we have about 3,000 schools and maybe as many as 350,000 pupils involved. And so you can just imagine how many activities are taking place on the SPADA Energy Day. It's a lot of flash mobs, competitions. Kids are writing to their newspapers about the SPADA Day, Energy Day, and there's like performance. Performances. What? Performance. Yeah, performance. Yeah, absolutely. Like theater. Yeah, yes. Did I say that actually? Yes. Dances, exhibitions. So all of these things that you're also doing. მე მაინტერესებს როგორ ხდება ენერგოდაზოგვის სწავლება ნორვეგიის სკოლებში. Well, unfortunately, the SPADA program is not operating in Norway because we have our funding from the Ministry of Foreign Affairs, and this is then just to cover the countries abroad.
But we do have an organization, sort of like our sister organization, and it's called the Environmental Agents. Yeah. So it's sort of like your eco clubs, eco patrols, and they work with the schools. For instance, they have this big campaign to get children to walk to school. So it's one day when all the kids are supposed to walk to school all over Norway. And they also obviously work with some of the same things as you do, with, you know, like awareness campaigns on recycling and, you know, not throwing garbage in the nature and that sort of thing. But I can also mention that from the government side, they're now building also all the schools energy efficient. So this is the new policy of the government. We call it maybe you heard this term, it's called passive house. So it's like the house itself is controlling all of these functions. So for instance, if it's sunny, the blinds will just automatically come down. And then when it rains, they will open again. And, you know, depending on the temperature outside, the temperature inside of the school will be regulated. So you never lose any energy because it's always the house itself is sort of controlling functions. I mean, just to put it very simply. პროექტის ფეარი ყოველწლიურად აწყობს ეკობანაკებს საქართველოში ყველაზე აქტიური მოსწავლეებისთვის. მაინტერესებს თუ მოეწყობა საერთაშორისო ეკობანაკები, სადაც ნორვეგიელი ბავშვები ჩამოვლენ, ან ჩვენ ჩავალთ ნორვეგიაში. I have some very good news when it comes to the competition because we're just this year going to change the concept. So that means that we will be arranging a big international camp for all of the kids who participate in the competition, which means that all the winners from the national competitions will go to this camp, and it's going to be this first year arranged in Kazakhstan. So the two lucky winners here in Georgia will be going there in July. And we will gather all of the kids and have a 4-day camp, and we're also going to invite kids from Norway to come there as well. And during the time of the camp, we will have different activities, also competitions, where we'll make teams with kids from different countries. So when you arrive, you're already the winner, but you'll be able to even win more prizes. Yeah, and when will be this camp? In July this year. Or actually, it might be, I think either in the end of June or beginning of July. It's not completely. ძალიან კარგი ესეთი გასვეთი პროგრამებიც იქნება და ბავშვებს ექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ ჩავიდნენ ნორვეგიაში, ხოლო ნორვეგიელ ბავშვებს ჩამოვიდნენ და გავიზიაროთ ერთმანეთის გამოცდილებები. ასე რომ ბავშვებო იაქტიურეთ, ხო ხედავთ რა მაგარი რაღაცები გეკნება. ქალბატონ სესილია, მიუხედავთ იმისა, რომ ნორვეგია ნავთობის მომპოვებელი ქვეყანაა, თქვენ მაინც უპირატესობას განახლებად ენერგიებს ანიჭებთ. ძირითადად მაშინ იგულისხმება ჰიდრორესურსი, ხო? როდის და რატომ მიიღო აი ეს გადაწყვეტილება თქვენმა ქვეყანამ, რომ სუფთა ენერგია გამოეყენებინა? So in Norway, the first hydropower plant was actually built in 1885. So we have been relying on hydropower in Norway for a very long time, and this is also probably one of the reasons why even when oil was discovered, it was never really replacing the hydroelectric power. And today, it still supplies Norwegians with electricity almost, I think it's about 99% of all electricity consumption comes from hydroelectric power. Also, the other reason for this is that Norway is a very mountainous country with lots of snow in the mountains and a lot of water. So it makes sense to use this resource, even though we have oil, which is polluting more. We prefer the electricity, clean electricity production. And also in Norway, we have a big percentage, or a higher percentage than in the rest of Europe for electric cars. I think it's in Oslo, 20% of all the cars are electric, and we're getting more and more electric cars. So this is also due to the
the relatively cheap electricity from hydropower. რა უახლოესი მიღწევებია თქვენთან ენერგოდაზოგვის სფეროში ნორვეგიაში? First of all, of course, we also have in Norway an aim to increase the knowledge and also awareness of how to save energy because of what I just said, with the hydroelectric power being relatively cheap. In Norway, people actually also consume much more energy than in the rest of Europe. So it's almost, this of course also is related to the climate. It's very cold in Norway, but we do need to save more energy, and the position of our organization is that we don't really need to develop or to increase, even if it's renewable energy sources, we don't need to increase our consumption. We need to use energy we have now more wisely. So even when it comes to renewable energy. So what we do in Norway is this, more or less we run the same campaigns as what you do here. Teach the children how to turn off the lights when they're going in and out of the room. We have a special type of thermostat ovens that regulate the heat. We do campaigns to get, for instance, people when they buy new windows to get this type of special window panes that reflect the sun when it's hot, so it doesn't get too hot inside, and to also reflect the cold so it insulates better. I mean, there's a lot of information, really more information work that is needed, and maybe one of the best campaigns that we're doing now is informing people about the hazard of having this oil heating systems that you find in old houses. So we have, a free internet site where people can find information, and even they can receive an advisor to their home that will help them to get rid of because you have big oil tanks usually in your garden, in the ground, and they're very old, so you have oil spillage and that sort of thing. And so we're working with house owners to get rid of the oil tanks and replace it with, for instance, airborne heating, so that you get water from the ground. Yeah, I mean, first of all, of course, I also hope that Georgian children will continue to save energy, like I understand that you're doing now, and you have a lot of really great projects, I think. Thank you. And also, I'm recommending all of you to participate in the competition, and that the Georgian children who will participate in our international camp this summer will have a great project that will also encourage other children in the country to join Spara. So just continue with the learn, tell, do. Include the grown-ups as well, because they are really the ones who need to hear about this. Kalbaton Cecilia, both მინდა რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა. მაინტერესებს თქვენი აზრით ჩვენ გადაცემასთან შედავაკავშირებით, რას ურჩევთ ეკოვიზიას და საერთოდ როგორ ხედავთ მომავალში ამ ჩვენ გადაცემას? Thank you very much for having me here as a guest. I really love the TV show. I think it's one of the best projects we have in the whole Spotlight program, and I really believe that this is one of the best ways to reach the most amount of people. So my biggest wish is that we can do this in more countries, and we actually right now we are working with our team in Kyrgyzstan. Hopefully it will be something similar there too. And obviously I would love to have something like this in Norway too, but like I said, you're my inspiration, and we already have had contacts with the national TV channel in Norway,
But you know, it's always a matter of money. So, so right now we don't have any concrete plans to do this in Norway. But in Norway, you have, especially the national TV, has a lot of really good TV programs. So what I think is my advice to your TV show is that, you know, continue to do what you do now. I think it's important that since this show is for children, that also the children are involved, and that you're sort of like the main focus of the program. So continue that great work and continue to let the children play the main part of the show. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გადაცემა ეკოვიზიამ ნამდვილად შეიტანა თავისი წვლილი გარემოსდაცვითი კუთხით და ვიმედოვნებ რომ მომავალშიც გაგრძელდება ეს ყველაფერი. ჩვენ შეგვიძლია დავემშვიდობოთ ქალბატონ სესილიას, მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან მობრძანებისთვის, გისურვებ წარმატებებს და გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. დიდი მადლობა. მართლაც ვაქციოთ ეს ყველაფერი ჩვენი ცხოვრების წესას. არა მარტო ზიანებს უნება თუ ერთად ხო არა მარტო მე გაგვტი არა როგორ უნდა ვთქვა და არის თუ არა რომ გიგე ხო წარმოგიდგენთ უკვე ქართულად ვეღარს უკითხოს ისე დავამუღავენ ეს არა ქვია მიუხედავად იმისა რომ ნორვეგია არის ნავთობის მომპოვებელი ქვეყანია თქვენ მაინც უპირატესობას ანიჭებთ ქვეყანია excuse me ბორდუ Sakshi movie dera shini shvili ki ara. David.